ვერტაფონს უწნარემ იყო მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის დასაწყისი სასავე ძალიან გამორჩეული მოღვაწე და ძალიან მასშტაბური ფიგურა იმ დროის ევროპაშიც და მსოფლიოშიც, როგორც მწერალი, როგორც პაციფისტური მოძრაობის ერთ-ერთი ფუძემდებელი. ამ იდეებს და ბერტა ფონ ზუტნერი სწორედ მე-19 საუკუნის ბოლოს საუბრობდა და საუბრობდა საკუთარ ნაწარმოებებში, ისეთში, როგორიც არის ძალიან ცნობილი ძირსიარაღი რომანი, რომელმაც საკმაოდ პოპულარული გახადა 1899 წელს გამოიცა. ტილობს, რაც შეიძლება ისეთი გამომხატველი ხერხებით, ძალიან ძაბრ სიუჟეტიანი ფილმის სცენარივით გვიჩვენას, როგორი საშინელია რეალურად ომი. ამიტომაც ალბათ მისი გამბედაობა იმ დროის მსოფლიოში განსაკუთრებით აღსანიშნავია, იმიტომ რომ ეს არ იყო პოპულარული და ამ წესრიგის წინააღმდეგ, მაშინდელი წესრიგის წინააღმდეგ ქალმა სწორედ აიმაღლა ხმა. ბერტა ფონ ზუტნერი ცხოვრობდა საქართველოში, როგორც ვიცით, 9 წლის განმავლობაში და აქედან 5 წელი მან სწორედ გაატარა სამეგრელოში. მეუღლესთან ერთად რეალურად ხანგრძლივ თაფლობის თვეში იმყოფებოდა ამ 9 წლის განმავლობაში, სწორედ ასე ახასიათებს ის ამ პერიოდს. პირველი მოთხრობა დაწერა საქართველოში, გაგზავნა ავსტრიულ პერიოდიკაში და თუმცა ეს გააკეთა ფსევდონიმით და აიღო კაცის სახელი. გამოხდა ხანი, მისი პირველი მოთხრობა ძალიან დიდი წარმატებით დაიბეჭდა და მას პირველი ჰონორარი სწორედ საქართველოში გამოუგზავნეს. თუმცა როცა რედაქტორმა რამდენიმე ხნის შემდეგ შეიტყო, რომ ამ სახელი და გვარის ძავდანიმის მიღმა იმალებოდა ქალი, ძალიან გაბრაზდა და ერთ პერიოდში სათუოც კი იყო, დაიბეჭდებოდა კიდევ თუ არა ბერტა ფონ ზუტნერი. მშვიდობის პრემია ნობელის მშვიდობის დარგში, რომ არსებობს, არის ერთგვარად ზუტნერის დამსახურება, გარდა იმისა, რომ ის იყო პირველი ქალი, ვინც 1905 წელს ნობელის პრემია მიიღო, სწორედ მისი ძალიან გაუტეხელი ბუნება დგას ამ გადაწყვეტილების მიღმა ნობელის მხრიდან. როგორც წესი, ალბათ ძალიან გვაინტერესებს ხოლმე, როგორ ვართ დანახული დანარჩენი სამყაროს მიერ, ჩვენ როგორც ქვეყანა და როგორც ხალხი. ამიტომ მისი მემუარების ის ნაწილი, რომელიც ეხება ქართველებთან ცხოვრებას და საქართველოში ცხოვრებას, რომელიც თავის დროზე ნოდარ კაკაბაძემ თარგმნა და ჩვენ მოვახერხეთ მისი ხელახალი რედაქციით დაბეჭდვა, მგონია, რომ ქართულენოვანი მკითხველისთვის განსაკუთრებით საინტერესოა. ჟურნალ გაზეთ ნაკადულის ვიქტორინაში მივიდა მონაწილეობა და იქ უცნაური დღევანდელი ახალგაზრდების თუ შეიძლება უცნაური ფორმით ხდებოდა მასში მონაწილეობის მიღება. ჩვენ პასუხებს ფურცელზე წერდით და ფოსტით ვაგზავნედით. ერთი კითხვა იყო, ვინ იყო ნობელის პრემიის ლაურეატი ქალი, რომელიც ცხოვრობდა საქართველოში და ამან ნუ სრულად დამაბნია. აი ამ რაღაცა ერთგვარ კვლევა ძიებაში დადენების სასახლის წყალობით მივაკვლია პასუხს და ეს თითქოს ჩემთვის დიდი აღმოჩენა იყო, აქედან დავინტერესდი სწორედ მისი ცხოვრებით. მივედი იდეამდე, რომ რატო არ შეიძლება არსებობდეს ქალის სახელობის მშვიდობის პრემია და რატომ არ შეიძლება ეს პრემია არსებობდეს საქართველოში. ასე მოვახერხა 2019 წელს ზუგდიდში იმ ადამიანის წყალობით, რომელმაც უბრალოდ ირწმუნა ამ იდეის განხორციელება, ბერტა ფონ ზუტნერის პირველი პრემიის მშვიდობის დარგში, რომელსაც პრინციპში ძალიან ბევრი პროექტი და იდეა მოყვა. გამოცდილება აჩვენებს ის პროცესები, რაშიც ქალები არიან ჩართულები, ყოველთვის ბევრად უფრო ორიენტირებულია მშვიდობაზე, ტრანსფორმაციაზე, კონფლიქტის პოზიტიურ გარდაქმნაზე, ვიდრე მათ გარეშე. პაციფიზმთან ერთად ბერტა ფონ ზუტნერი იყო ფემინისტი. მისი ტექსტები არის ფემინისტური ტექსტები, რაც მომისმენია მისი ტექსტების გაცნობის შემდეგ ჩემს გარშემო ადამიანებისგან, არის რომ ძალიან თანამედროვეა მისი შეხედულებებით და იმ სტილით, როგორც საუბრობს და აღწერს საკუთარ ცხოვრებას. მეტიც, ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, იმდენი ვიცინე, რომ ეს რაღაცა იუმორი თითქოს დღევანდელობას ეხმიანებოდა მისი საოცრად და იყო ძალიან ბასრი, მათ შორის ამ მასკულინური კულტურის მიმართ. თუ დღესაც თანამედროვე მკითხველისთვის ეს ასე ჟღერს, 120 წლის შემდეგ ამ ტექსტის დაბეჭდვიდან, ნიშნავს, რომ ის ნამდვილად დიდ მოღვაწესთან ერთად დიდი მწერალია.